მსოფლიო საპარლამენტო კავშირის 157 ასამბლეას ანგოლის დედაქალაქი ლუანდა მასპინძლობს. ასამბლეაში მონაწილეობს საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია. დელეგაციას პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ხელმძღვანელობს. ასამბლეის წლევანდელი წლის თემა მშვიდობა, სამართლიანობა და ძლიერი ინსტიტუციებია. ქართული მხარე ამ ფორმატს ორმხრივი შეხვედრებისთვის გამოიყენებს. იგი გმება დაახლოებით 15 პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა. თეონა მანაგაძე შემოგვერთება ვიზიტის დეტალებით ახლა მოამის ეთერში. საკმაოდ დატვირთული არის საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის დღის წესრიგი. დღის მანძილზე გაიმართება როგორც ორმხრივი შეხვედრები, ასევე შალვა პაპუაშვილი მიმართავს ასამბლეას. წლევანდელი წლის მთავარი თემა არის მშვიდობა, სამართლიანობა და ძლიერი ინსტიტუციები. ქართველი სპიკერი საკუთარ გამოსვლაში ყურადღებას გამახვილებს საქართველოს ოკუპაციაზე, ძლიერ ინსტიტუტებსა და ასევე დემოკრატიაზე. რაც შეეხება თავად ამ ფორმატს და ამ ასამბლეის მნიშვნელობას, ქართული დელეგაცია მთავარ აქცენტს აკეთებს საქართველოს ოკუპაციასთან დაკავშირებით. ქართველი კანონმდებლები დღეს შეხვედრებს გამართავენ აფრიკის, აზიისა და ცენტრალური ამერიკის იმ ქვეყნების წარმომადგენლებთან, ვისთანაც საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობები არ აქვს, თუმცა მათი მხარდამჭერი პოზიციები მნიშვნელოვანი არის ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციაში, როგორც არის გაერო. შარშან მსგავსი ღონისძიება და მსგავსი ასამბლეა გაიმართა რუანდის დედაქალაქ კიგალში. იქაც მთავარი თემა საქართველოს მხრიდან იყო საქართველოს ოკუპაცია და ამ თვალსაზრისით არაღიარების პოლიტიკა. წელს უკვე ქართველი კანონმდებლები ამბობენ იმას, რომ მაშინ, როდესაც შარშან მსგავსი შეხვედრები შედგა, ამ შეხვედრებმა გამოიღო შედეგი. ვინაიდან ნიკა სამხარაძე, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, ამბობს, რომ წელს გაეროში საქართველოს რეზოლუციებთან დაკავშირებით ხმების რაოდენობის თვალსაზრისით უპრეცედენტო რაოდენობა დაფიქსირდა. Тоен гвекнеба დაახლოებით 15-ზე მეტი შეხვედრა სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარესთან. ძირითადად ეს არის ლათინური ამერიკის, აფრიკის, აზიის და ოკეანეთის ქვეყნების წარმომადგენლები და მათთან რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე, ზოგადად იმ პროგრესზე, რომელიც საქართველოს აქვს, ასევე შევეცდებით შევთავაზოთ მათ ჩვენი გამოცდილების გაზიარება სხვადასხვა მნიშვნელოვანი ანი რეფორმების კუთხით და შევესებით მოვიპოვოთ მათი მხარდაჭერა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, როდესაც საქართველოს საკითხი იქნება განხილული. შარშან, როდესაც ჩვენ ანალოგიურ ასამბლეაში მონაწილეობდით რუანდაში და როდესაც შევხვდით მათ შორის აფრიკის წევრი სახელმწიფოების პარლამენტის თავმჯდომარეებს, წელს გენერალურ ასამბლეაზე, გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ამ ქვეყნებიდან ძალიან დიდმა ნაწილმა საქართველოს ხარი დაუჭირა და შესაბამისად წელს უპრეცედენტო მხარდაჭერა ჰქონდა საქართველოს, ასე ვთქვათ, რაოდენობრივად გაეროს წევრი ქვეყნებისგან. ამიტომ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს მომავალშიც გაგრძელდება და სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ამ ფორმატს აქვს ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით ჩვენი დელეგაცია მონაწილეობას მიიღებს საპარლამენტო შორისო კავშირის 157 ასამბლეაში და ჩვენი მხრიდან უპირატესად ეს პლატფორმა გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი არაღიარების პოლიტიკა. კიდევ ერთხელ დავაყენოთ დღის წესრიგში სხვადასხვა ქვეყნებთან, რომელთანაც ორმხრივი შეხვედრებია დაგეგმილი დეოკუპაციის საკითხი. მსოფლიო საპარლამენტო კავშირის 157 სესიას მასპინძლობს ანგოლის დედაქალაქი ლუანდა. აქ რამდენიმე დღის განმავლობაში გაიმართება როგორც ორმხრივი შეხვედრები და ამ ფორმატებში მონაწილეობას მიიღებენ ქართველი კანონმდებლები, ასევე უშუალოდ ქართველი კანონმდებლები ჩაერთვებიან ასამბლეის ღონისძიებებშიც. მთავარი თემა ამ ღონისძიების ფარგლებში არის მშვიდობა, სამართლიანობა და ძლიერი ინსტიტუციები. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ისაუბრებს როგორც ამ მიმართულებით, ასევე საქართველოს მთავარ პრობლემასთან და მთავარ გამოწვევასთან დაკავშირებით, რაც საქართველოს ოკუპაციას ეხება. ეს თეონა მანაგაძე იყო.